რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია თუ რატომ არ შეიძლებოდა სახლში შესულიყავი გარეთ ნაცვამი ფეხსაცმლით. Წავიკითხე სტატია, საინტერესო იყო, მაგრამ სამეცნო მხარე აკლდა ამ ყველაფერს. Მე ვიდა გითხრა ოთხი მიზეზი, თუ რატომ ეს არ შეიძლება, რომ თუ გარეთ გაცვია ფეხსაცმელი, იმავე ფეხსაცმით რომ სახლში იარო. Ai tocmai dăgrili mohoidi săpșăxuridan, ძალიან dăgrili xara. Ana pus tăvui argă, ușa gîndară. Să spunem de pildă pe mihoide, istoră pexiarți care iha do daro mihoale icve miagdo. Arșiți de ba. Ana tocmai mohoidi săpșăxuridan, da ușe modi share bende cam xoală, dar am uchtai xara. Tito tocmai am dini metoti gătar, o tăxși texas vite. Mai ordres, mod spune am xoală pris. La problema. Ara ara. Arșiți de ba. Da modi megeți cu turatu arșiți de ba. Am xoală pris are martiu iax, năg magram modi sfăcuți ce uchelot tito pact. Ჩატარეს კვლევამ, სადაც იატაკიდან აიღეს ბაქტერიის სოკოს და ვირუსების ნიმუშები. Და ნახეს, რომ სამი ბაქტერია იყო ძალიან გავრცელებული ისეთ იატაკებზე, სადაც ხალხს ჩუვათ ქონათ, რომ ფეხსაცმელს არ გაიხადათ რა, სახლის ფეხსაცმელს აიცვამენ და პირდაპირ გაიჩაცმოთ ჩემოდიან შიგნით. Და რომელი ბაქტერიები იყო? Ნუ პირველი ბაქტერია, რომელიც აღმოჩნდა შემთხვევათა 22%-ში ადებითი, ეს იყო მეთიცილინ რეზისტენტული ოქროსფერი სტაფილოკოკი. Tu თქვენ სამეცნოელი ხარ, იცით რომ ეს ბაქტერია საშინელებაა, იმიტომ რომ ამ ბაქტერიის წინააღმდეგ ბრძოლა ძალიან ძალიან რთულია. Ის იწვევს უმძიმეს დაავადებებს საწყებულ სპირტების ანთებიდან დამთავრებულ სკანის ინფექციებით. Და ბრძოლა მის წინააღმდეგ ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს ბაქტერია თითქმის არც ერთ ანტიბიოტიკზე ეფექტურად მგრძნობიარე არ არის. Მეორე, შეთხოვათა 33%-ში, ანუ მეორე ადგილზე, გავიდა ბაქტერია, რომელიც ცნობია როგორც ვანკომიცინ რეზისტენტული ენტეროკოკი. Თქვენ გონიათ რა, ეს რამე ჩამოვარდება პირველს? Არა, ესე საკმაოდ ძიმე ბაქტერია. Მის წინააღმდეგ ვანკომიცინს კი არ მუშაობს. Ჩვენ ვანკომიცინს ვიყენებთ ძალიან ძიმე ინფექციების დროს, როცა ვიღაცა სხვა არაფერი აღარ შეიძლება და უკვე საკმე მიდგება უკვე ვანკომიცინზე, მაგრამ ეს ბაქტერია მასაც რეზისტენტულია და ის ცაინა შემოვიდა ოთახში, სწორედ რომ ფეხსაცმლით. Თქვენი აზრით ეს ფეხსაცმლით რომ გარეთ დადიხართ იმ გარეთ სივრცეში რა სახის ბაქტერიები არიან? Ძალიან გრძნობი არენი? Tu ძალიან მედეგები, ძალიან მედეგები, იმიტომ რომ ისინი ქუჩაში არიან ამ ყოფის ბაქტერიების, ისინი ულტრაიფეის სხივის მოქმედების პირობებშიც კი არ განადგურდნენ და შემოყავს ისინი, სწორედ რომ სახში და სახში მას აუცილებლად ძალიან მარტივად. Და თუ სახში არის ადამიანი, ვისაც იმუნური სისტემა დაქვეითებული აქვს, ან აქვს ქრონიკული დაავადება, მოხუცი ან ბავშვია, მათთვის ეს ბაქტერიები სახიფათოა. Მე ეს ბავშვი ავადდება, ეს მოხუცი ავადდება და კიკვირს. ეს საიდან დაემართა? სახიდან არ გასულა გარეთ. სახიდან ის არ გასულა, მაგრამ შეხო გახვედი. მესამე. ეს არის ყველაზე უფრო ხშირად პირველ ორთაში დარებით. Ორჯერ და სამჯერ უფრო ხშირად ეს იყო სწორედ რომ კლოსტრიდიუმ დიფისილე. Ეს არის ბაქტერია უბრალოდ საშინელება, იმიტომ რომ ამ ბაქტერიას შეუძლია გამოიწვიოს არანორმალური ფაღარათი. ფაღარათი, ანუ ბრჭყალებში კუჭის აშლა. Მაგრამ არა მარტო ის, კიდევ ბევრი სხვა პრობლემაც და ეს ბაქტერია ძალიან ძალიან მედეგია ანტიბიოტიკების მიმართ. Მარტივად რო გითხრათ, თუ გარეთ გაცვეთ ფეხსაცმელი და სახში ყავთ ადამიანები, ვისაც დაქვეითებული აქვს იმუნური სისტემა, აქვს ქრონიკული დაავადებები, როგორც არის თქვა ჩაკრიანი დიაბეტი, ან არის თქვა ასაკი დიდი, თქვა მოხუცია, ან ასაკი არის ძალიან პატარა, თქვა ბავშვია და უწესრულო იატაკზე ხელებით და ფეხებით ხოღვა, მაშინ მოერიდე, რომ სახში შეხვიდე ფეხსაცმლით, რომელიც გარეთ გეცვა. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შემას პოტენციურად გადაზდებ. Როგორ ფიქრობ, როცა სახში შედიხარ ამ ფეხსაცმლით და გაივლი გამოივლი, მე რაშურები ხომ მე ეს ბაქტერიები სად რჩებიან, იატაკზე ვერჩებიან? ძალიან ცდები. ეს ბაქტერიები იატაკიდან ყოველთვის როცა შენ გაივლი, ჰაერში აიწონებიან და აეროზოლის სახით ვრცელდებიან ხოლმე. მე აღმოჩნდებიან ტელევიზორზე, აღმოჩნდებიან მასივარზე, აღმოჩნდებიან მაგიდაზე. და თქვენ ის ისტორიაა საიდან მოვიდა? Tu საიდან მოვიდა? Საიდან და სწორედ იატაკიდან. Როცა დადიხარ ეს იატაკი, აიმტვერება ხოლმე. Შემას ვერ ხედავ, იმიტომ რომ ის შეუმჩნეველია ჩვენი თვალისთვის, მაგრამ აბა ერთი მზის სხივების ჭერში დააკვირდი, როგორ მტვერი იდგება, როგორც კი შენ გაივლი? Საშნელი. ამიტომაც არის რომ მე ვცდება მაგიდაზე. მაგიდაზე მე პურის ჭამას რომ დააპირებ ხოლმე, რაღაცას მოათავსებ, მე ხეს მოკიდებ და აი ეს აღმოჩნდება შენს პირის ხრუში. Კაი. Tu ეს ვარიანტი შენთვის მიუღებელი იყო, სხვა ვარიანტს გეტყვი. Კარგი, შეხვედი სახლში ფეხსაცმლით, მიმოიარე ყველა ოთახი. Da, am sacși, scolul scot dedico, mamico, da, anzma, rumă sa-ți, mai stai mai scolul sa ați fie, pexe, pexe, smeri, sacri, sa da, zog ce tare, pe de-a peți indevit. Meri ați indevzi așa, ce nu-i scol bacteria, da, ține sa arga ihtis, sa ramos, sivis, țin, ruga ihtis, ertiga ihtis, homet, scuita ihtis, am indevzi, helit, hom, meri au hesat a ihtis, a toaze mui som, sa ați scuize, am piris scuze, da, ha, ha, este martivat, da, gaiet cu ceași, chiho, uamravi, tocat, adamianis, nehitscui, iho, uamravi, tocat, scovelis, pecaliebi, უამრავი საშინელი ბაქტერია და ეს ყველაფერი ახლა ამუშავა პირის ხრუში. ამიტომაც არის რომ მოერიდე გარეთ ჩაცმული ფეხსაცმლით სახლში სიარული. Და თუ მაინც სამაინც ეს ჩვევად გაქვს, მოდი კიდევ ერთ მიზეზს გეტყვი. Თუ ინფექციების არ გეშინია. Კიდევ ერთი პრობლემა ატომაც რომ არ უნდა ჩაიცვა სახლში
ის gari din acum, bicișat, mă risaris poleni. Poleni e saris scenaris mtoeri. Ai zogit, da, mi-a zis, gaza v hulica mu au gumale, ax scenaris mtoerzi alergia. Ei, Rogorski, da, ce mi-a pavide, ba se scenarii, cu aceminevs, aceminevs, toale mi-a mostis, are anomalul iraudon obi secreti, da, e sa sort alergiului riniti, alergiului conjunctivity, da, zogit, ai sahši zis, da, sahši da, aceminevs. Ui, da, da, acemina. Da, ce mi-am dorit, rom, gai troicaui, da, gai danov, ce mă uitane, scenarii stueri, sahši, ehlav sahši, cari se stueri, rogai iari, șeicona, hai, și am ușa vizcui de sluși, da, ce mi-am dorit, am mohodri cu vizcui de sluși. Am dorit, martiu, ce vas mocce, tu sahši ca o stronicul dau de bebe scone pirebi, pirebi, am să sahši, da, cu ei te buli imunitate, baușebi, an mohucebi, an alergiu dau de bebe scone, da, mi-am nebi, moride, sahši, pehsat spit sierus. Da, tu mai ai să dihai mai și modi că de o să ceva să gândi ziare. Pirueli, ai grijă ce vii auzi de bat. Hai ce vii să aibă și oriazri ara. Și da, ai gândit să rogor să grubeli se mici sau schome ai am tot să ai vedea pe tura mai uan. Mere mi oriți. Tu mai ai să mai ai gândi alom espec să get swas. Da, este timpul să rii harom pe să vei rihti. Mă și hove să arăm o scătirine beda, sveice se da lagi. Iscă nu ai tu ca dugal mogau arara, umaci ceva moțmenda, sveice se. Upromit să zgetui, ceulebrii, atât mai spunea chiar ce deba, mai și deba specialuri hsarebi, ogon hsare, tani care au curat revit, hsare de arseus ori sahisa, erti sa este oitrom detergente bi, dar mi-au sa este dezinfectante bi. Dacă eu bihar mat, dacă nu bihar mara, detergente bi, aș urebi ușor tvers, ciucus, magam, este din bacterii sa arclave. Ai șentu ca mai cane dezinfectanți, ai spacterii sa smoclau sa oitrom. Am de curat revit dacă eu sa șin și arce otahis sa smai de trai mehsars, ați arătat oare mas, isa este detergente, tu dezinfectante. Mascul a dat mi acție. Da, s-a bolos, jam și rogit hra. Mai stăm să arăt homec, argi, ce va istra ca să-mi dorom. Tot să-și încarit ca să-i pexați mei, dar și-mi odihar sahși, am pexați mei, am i ce astăzi mă garit scuepsați. Mere, i scuepsați aici că venim aici ce uiți cam eu, ori basta, s-a bolos, jam și sahsa, dar cu ce șorți ca ce au cu e, țania tu li gahteba. Aldir, dacă ce vii tu, am ce uiți, că de vreo trebuie să-i vii mousmen, dar asta e ca auzi, iar scuepsați. Ce înșeptuit, m-am dinu cu ireas, trat cum am dat, ca o uiți ce zi, că e de o prostă, ai trebuit să-i vii. Trebuie vii.